თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯი აცხადებს მსმენელთა მიღებას პროფესიულ მომზადების პროგრამაზე. თუ რა შეისწავლიან პროგრამის მონაწილეები და რა გამოცდილებას მიიღებენ ისინი, უფრო მეტ დეტალს ამ თემაზე ჩვენი სტუმრისგან გავიგებთ, ასე რომ დიდი სიამოვნებით და პატივისცემით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯის დირექტორი ბატონი ზურა ოშხნელი. მოგესალმებით ბატონო ზურა, უმისი მადლობა რომ დილიდან ჩვენი სტუმარი ხართ და ისეთი ემოციები გაგვიზიარეთ ეთერში შემოსვლამდე. ეიტორო ეს კედლები, ეს გარემო თქვენთვის უცხო ნამდვილად არ არის. არა, რასაკვირველი. კი ბატონო. მოდით დავიწყოთ საუბარი, ვიდრე უშუალოდ კითხვებს დაგისვამთ პროგრამის შესახებ. მე მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა და სიამაყით განაცხადო, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელია პარტნიორი სწორედ ამ პროექტისა და მიხარია, რომ ახალგაზრდების განათლებაში ასე არის ჩართული პირველი არხი. ახლა კი უშუალოდ პროგრამის შესახებ დეტალურად ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რას მოიცავს პროგრამა და რა მიმართულებით შეისწავლიან გარკვეულ ხელობას ახალგაზრდები. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ სტუმრებს, მაყურებელებს მიესალმებით. საქმე იმაში გახლავთ, რომ ძალიან დღეს ძალიან აქტუალურია თანამშრომლობა პროფესიულ კოლეჯებსა და შესაბამის დარგებს შორის. ჩვენ დიდი ხანია თანამშრომლობთ, 90 წლიდან. ჩვენი სკოლა და მაშინდელი პირველი არხი. დღეს ეს თანამშრომლობა გადავიდა სრულიად სხვა ეტაპზე. მოდენად ეს 4-დან 3 პროგრამა არის დაწერილი საზოგადოებრივ მაუწყებელთან ერთად. ახალი პროფესიებია და შევქმნით ერთობლივად. შევქმნით ერთობლივად იმიტომ, რომ არის ბაზარზე მოთხოვნა. და შესაბამისად მიგვაჩნია, რომ უმეტესობა ამ პროგრამებს კურსდამთავრებულების დასაქმდება. უნდა გითხრათ, რომ ეს პროგრამები შევქმნით USAID-ის პროგრამა არსებობს, ქვია დამსაქმებლები პროფესიული განათლების მათ მხარდაჭერით და შემდეგ როცა ეს პროგრამები შეიქმნა, ის დარეგისტრირდა, გაიარა ავტორიზაცია და უკვე ავტორიზაციის პროცესის დასრულების შემდეგ პროფესიული უნარების სააგენტომ გამოყო დაფინანსება. მდენად მათთვის, ვინც ამ პროგრამებზე სწავლის სურვილს გამოთქვას, როგორც ახლა თვითონ ამბობენ ხოლმე, მათთვის ეს იქნება სწავლა უფასოდ. ეს იქნება პირველი, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტული ციკლი, როცა ჩვენ ამ პროგრამებზე მივიღებთ 15-15 ადამიანს. მეორე, ჩვენი ძალიან ძველი და ნაცადი პარტნიორი გახლავთ, კიკალა სტუდიო. აი, სწორედ მათი ინიციატივით დავწერთ ერთი პროგრამა სარეკლამო ფოტოგრაფი. ისიც ავტორიზირდა და მოიპოვა დაფინანსება, ასე რომ ჩვენ კოლეჯი ერთობლივად პარალელურად გავახორციელებთ ამ 4 პროგრამაზე ახლა მიღებას, მაგრამ სწავლება დაიწყებენ კოლეჯში, შემდეგ უკვე ეგრეთ წოდებულ საწარმო პრაქტიკაზე ერთი სხვი 3 პროგრამაზე მოვლენ აქ საზოგადოებრივ მაუწყებელში ის მსმენელები და მეოთხე პროგრამის მსმენელები გაივლიან საწარმო პრაქტიკას კიგალ სტუდიოში. 6 თვე ისწავლიან და 6 თვის თავზე ისინი მიიღებენ უკვე სახელმწიფოს მიერ აღიარებულ სერტიფიკატებს. შესანიშნავია, ასე რომ ეს პროგრამებია ძალიან მნიშვნელოვანი განათების ტექნიკოსი, რომელიც ძალიან აკლია ტელე და კინო წარმოებას, ხმის ოპერატორი, კონტენტ კრეატორი, ძალიან ესე გამოითქმის არა ქართულად, ხო? თუმცა თანამედროვე საერთაშორისო დამკვიდრებული და სარეკლამო ფოტოგრაფი. ეს რაც კიკალა სტუდიოს მიმართულებით გავაკეთეთ. მე ვფიქრობ და ჩვენი პარტნიორებიც მეთანხმებია, რომ ეს არის ძალიან კარგი და შედეგზე ორიენტირებული თანამშრომლობა. არა მხოლოდ მემორანდუმით, ასე ვთქვათ, დადასტურებული რაღაც დოკუმენტით, რა ჩვენ პარტნიორი არის, რეალურად ეს არის ძალიან კარგი საქმე, როცა ჩვენ ერთმანეთისთვის მუშაობდა თანამშრომლობთ. და კაცმა რო თქვას, პროფესიული განათლება სწორედ იმიტომ არსებობს, რომ დაეხმაროს შესაბამის დარგს, მოაწოდოს, მიაწოდოს, შეუსოს ახალი თანამედროვე კადრები. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი კოლეჯი ამას წარმატებით აკეთებს. დარწმუნებული ვარ ამაში, ბატონო, რომ საინტერესო არის, ვის შეუძლია პროგრამაში ჩართვა, რაიმე წინაპირობა თუ არსებობს იმისათვის, რომ პროგრამაში ჩაერთოს და
რა ეტაპები უნდა გაიაროს? თქვენ ახსენეთ 15-15 ადამიანს. ალბათ მსურველი მე ვარავდო უფრო უფრო მეტი იქნება. Ну, იქნება. როგორ მოხდება მათი შერჩევა? Ну, პირველი მოთხოვნა ეს არის, რომ საშუალო განათლება უნდა ქონდეს, ანუ ზოგადად საგანმანათლებლო დოკუმენტი უნდა ქონდეს. სკოლის მოსწავლეებს სამწუხაროდ ამ პროგრამაზე ვერ მივიდა. შემდეგ ზოგიერთ პროგრამას აქვს ესეთი მოთხოვნა, რომ ვთქვათ, სასურველია ქონდეს მუსიკალური განათლება, სასურველია ვთქვათ, ხმის ოპერატორთან დაკავშირებით, ან კომპიუტერის ცოდნა სამოყვარულო დონეზე. არაფერი განსაკუთრებული. მთავარი დოკუმენტი ეს არის, რომ საშუალო ზოგად საგანმანათლებლო საშუალო სკოლა ქონდეს დასრულებული. შემდეგ უკვე კრიტერიუმები, რომელიც შემუშავებულია ჩვენსა და საზოგადოებრივი მაუწყებლის და ჩვენსა და კიკალას სტუდიოს შორის, იმ კრიტერიუმებით ამ ადამიანებს სელექცია მოხდება, ვინც დარეგისტრირდება, შეარჩევენ 15-15 ადამიანს და 4 დეკემბერს მათთან დაიწყებს სწავლას. ძალიან კარგი. ბატონ ზურა, ვისაუბროთ იმ ადამიანებზეც, რომელიც საკუთარ ცოდნას გაუზიარებენ ამ პროგრამაში ჩართულ მონაწილეებს. საინტერესო ლექციებიც როგორ არის აწყობილი? იქნება თეორია ფაქტია, იქნება თუ არა პრაქტიკა? როგორ მოხერხდება ეს ყველაფერი? იმიტომ რომ ამ მიმართულებით ყველამ ვიცით, რომ პრაქტიკა ყველაზე მნიშვნელოვანია და ყველაზე დეფიციტი ამ მიმართულებითაა ზოგადად, ხო? გეთახვით, საერთოდ პროფესიული განათლების პრიორიტეტი და უპირატესობა აკადემიურ განათლებასთან შედარებით სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ იქ პრაქტიკა მეტია, ვიდრე თეორია. თუ მე ორივე მოხს მიღებული და შემიძლია გითხრათ, რომ დღეს რა მდგომარეობითაც პოზიციონირებ თქვენთან, მე წარმოადგენ პროფესიული განათლების კურსდამთავრებულს, ასე ვთქვათ. ხო. პედაგოგები შევარჩიეთ ჩვენს პარტნიორებთან შეთანხმებით და უპირატესად ისინი, ვინც მათ უნდოდათ. რადგან მეტი ნდობა იყოს და მეტი დასაქმდეს. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ კოლეჯმა ნაკლებად გამოვიჩინეთ ინიციატივა და ყოველთვის ვეკითხოთ ამ ადამიან მოდულზე, თქვენ ვინ გინდათ რომ მოვიყვანოთ და მე ამ პედაგოგებთან გავაკეთეთ პატარა სემინარები, მოვამზადეთ უკვე ისინი სასწავლო პროცესში შესასვლელად. იქნება მსგავსი თეორიის, მაგრამ ის მინიმუმი, რაც ჭირდება ელემენტარულად, მაგალითად რომ იცოდეს, ვთქვათ, როგორი ფერი, ტიპის ფერი არსებობს, ხო, რომ არის თბილი, არის ცივი, არის ნეიტრალური, რა ერთეულებში იზომება და რაღაც მარტივი საკითხი. მაგრამ რაც შეეხება ეს პრაქტიკულ გამოცდილებას და უნარებს, მიიღებენ უშუალოდ აქ. იმ სამი პროგრამის მსმენელები, ხოლო კიკალას სტუდიოში მიიღებენ სარეკლამო ფოტოგრაფები თავის პრაქტიკულ გამოცდილებას და მოგეხსენებათ, კიკალას სტუდიო ერთ-ერთი საუკეთესოა ევროპაში. თავისი ტექნიკური აღჭურვილობით და თავისი სიფრცეებით. ბატონ ზურა, ზოგად ჭრილში მინდა პროფესიულ განათლებაზე ვისაუბროთ, ბევრი ვილაპარაკეთ და მე მგონი ეს თემა არის, რომ საკმარისად ბევრს ვერასდროს ვერ ვილაპარაკი პროფესიულ განათლებაზე. თქვენი კოლეჯიც ამ მიმართულებით მუშაობს. თქვენ ახსენეთ განსხვავებები აკადემიურსა და პროფესიულ განათლებას შორის. ხშირად ისმის კითხვა, რამდენად არ მხოლოდ თქვენ კოლეჯზე, ზოგადად პროფესიული განათლების მიმართულებით, რამდენად კონკურენტუნარიანი იქნება ადამიანი, რომელიც დაამთავრებს პროფესიულ კოლეჯს, მიიღებს პროფესიულ განათლებას იმ ადამიანთან, რომელმაც აკადემიურად შეისწავლა ეს საკითხი. რამდენად მალე შეძლებენ, რომ ჩაერთონ უშუალოდ საქმეში? თქვენი აზრით, ხარია. აკადემიური განათლება ეფუძნება კვლევას და ანალიზს. დიახ. კვლევას და ანალიზს. პროფესიული განათლება ეფუძნება მეთოდს სწავლა კეთებით. წარმოებას ძალიან ცოტა ჭირდება ანალიტიკოსები. დიახ. მეტად ჭირდება პრაქტიკოსები. ასე რომ ყოველთვის ნებისმიერ დარგში თანაფარდობა აკადემიური განათლების მქონე და პროფესიული განათლების მქონე ადამიანებს შორის ყოველთვის იქნება 80-20. პროფესიული სასარგებლო. კი ბატონო. ყოველთვის. იმიტომ რომ არ შეიძლება 20 დირექტორი იყოს, 20 მენეჯერი იყოს, ხო? 100 იყოს. ძალიან მარტივია. ასე რომ პროფესიული განათლება ჩვენთან მიუხედავად სახელმწიფო დიდი მცდელობის, ხო? ეს ქართველების მენტალობა ვერ იცვლება. თორე ეს არის უმოკლესი გზა წარმატებული დასაქმების. გეთქმით.
კი ბატონო. ბატონო ზურა, დასასრულისკენ რომ წავიდეთ, ჩამოვთვალეთ ჩვენი სოთხი მიმართულება, რომელიც დაინტერესებს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეუძლიათ რომ მოგმართონ. თუმცა ეს საინფორმაციო ნაწილიც რომ უთხრათ, როდიდან იწყება, როდემდე გაგრძელდება მიღება და თავად სწავლების პროცესი როდის დაიწყება? 19 ნოემბრამდე იქნება რეგისტრაცია. ანუ ვისაც აქვს სურვილი რომ დარეგისტრირდეს, არის ესეთი შესაბამისი ვებგვერდი, მითითებულია განაცხადებში. ეხლა არ მინდა რომ შემეშალოს. დარეგისტრირდებიან. შემდეგ 19-20-დან თვის ბოლომდე იქნება სელექცია ამ მსმენელების. შემდეგ შეატყობინებენ იმათ, ვინც ასე ვთქვათ, მოხდებენ ჯგუფებში და 4 დეკემბრიდან კოლეჯში დაიწყება სწავლა. მხოლოდ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ უკვე დაიწყება ეს საწარმო პრაქტიკები და გადმოინაცვლებენ მსმენელები უკვე საზოგადოებრივ მაუწყებელში ერთის მხრივ და კიკალას სტუდიოში მეორის მხრივ. და მაგას საუკეთესოები ჩვენი კოლეგებიც აღმოჩნდებიან უახლოეს მომავალში. ეს არის მთავარი უპირატესობა. ამას უკვე საზოგადოებრივ მაუწყებლის მენეჯმენტი გადაწყვეტს. და ეს პროცესი როგორც ვიცი 6 თვე გაგრძელდება, ხო? 6 თვიანი კურსები იქნება. ეს იქნება როგორც გითხარ საპილოტე. კი. ჩვენ ვაპირებთ რომ შემდგომ მომავალ წლებში საზოგადოებრივ მაუწყებელს ან მის გარეშე უკვე როგორც გადავწყვიტავთ ერთობლივად გავაგრძელოთ ამ პროგრამაზე მიღება. ეხლა ეს იქნება ჩვენთვის კარგი ტესტი. იმიტომ რომ ნებისმიერი პროგრამა მე საჭიროებს რაღაც გარკვეულ კორექტირებას, ისიც ცოცხალი ორგანიზმი. შეიძლება გავხადოთ ერთწლიანი ესეთი უკვე სტანდარტული პროგრამები და ჩვენს განვახორციელოთ მიღება დამოუკიდებლად და გავზარდოთ კოლეჯის პროგრამების რაოდენობა ამით, იმიტომ რომ თუ დავინახავთ რომ დაინტერესება დიდია, რატომაც არ ჩვენ ვუშავთ ახალგაზრდების კონტალი. მე დარწმუნებული ვარ რომ დაინტერესება ცხადად წლიდან წლამდე უფრო გაიზრდება. ძალიან დიდი მადლობა მომზადებისთვის და ზოგადად თქვენი პროექტისთვის. მაყურებელს შევახსენოთ, რომ საუბრობდით შესანიშნავ შესაძლებლობაზე, მათ ვისაც გაინტერესებთ ის ოთხი მიმართულება, რაზე ჩამოვთვალეთ, შეგიძლიათ მიმართოთ კოლეჯს, მიიღოთ შესაბამისი განათლება და რაც თავარია, დიდი დოზებით პრაქტიკა, რაც ამ სფეროში არის უმნიშვნელოვანესი. კი ბატონო, მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ზურა ოშხნელი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯის დირექტორი.